ჰუმანოიდი რობოტი სოფიას გარშემო აგორებული კრიტიკა და ხელოვნური ინტელექტის მკვლევარების კომენტარები ნარატივით. ასევე კვლევის შესახებ, რომელიც ბავშვებისა და მოზარდების სისხლში ტყვიის შემცველობას გამოავლენს. გალა კონცერტი ბერლინში და ქართველი ვარსკვლავების ღირსეული მონაწილეობა, ასევე ხუთშაბათის ნარატივით. ხუთშაბათია დღეს 19 ივლისი და დილიდან ვიღებთ საჭირო ინფორმაციას წარმატებული დღის დასაგეგმად განვაგრძობთ ამბის თხრობას. ცხადია, მანამდე ვნახოთ გადაცემის ანონსი და დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი დილამშვიდობის. მორიგი ნარატივი და ხუთშაბათის სტუმრების ბლოკში. ნინო ბაქრაძე, აიფაქტის დამფუძნებელი, ჟურნალისტი და ნინო ბერძული, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელი. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლახიძესთან ერთად. საქართველოში გაეროს ბავშვთა ფონდი ბავშვებისა და მოზარდების სისხლში ტყვიის შემცველობაზე კვლევას ჩაატარებს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, დაავადებათა კონტროლის ცენტრში განმარტავენ, რომ კვლევა, რომელსაც გაეროს ბავშვთა ფონდი ჩაატარებს, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მომცემი იქნება. საქართველოს მასშტაბით შემოწმდება 1500 ბავშვი. პრაქტიკოსი ექიმებისთვის სემინარი ემორის უნივერსიტეტის პროფესორმა ზიად კაზმა ჩაატარა. სემინარის მიზანია ქართველმა ექიმებმა შეძლონ დაავადების მიზეზების გამოვლენა, აღწერონ ბავშვებში ტყვიის ტოქსიკურობის კლინიკური გამოვლენებები და განიხილონ ტყვიის მომატებული მაჩვენებლები. მართვა, ნამდვილად ყურადსაღები და მნიშვნელოვანი ინფორმაცია. დამეთანხმებით ალბათ. პარლამენტის რიგ გარეშეს ხდომაზე ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ სახალხო დამცველის ანგარიშს მოისმენენ დღეს. სწორედ ყოველწლიურ ანგარიშს ომბუდსმენი ნინო ლომჯარია წარადგენს. ამასთან მზად არის სახალხო დამცველის ანგარიშის თაობაზე შემუშავებული პარლამენტის დადგენილების პროექტიც. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის სოფო კილაძის ინფორმაციით, ომბუდსმენის მიერ გაცემული 303 რეკომენდაციიდან პარლამენტის დადგენილების პროექტში ასახულია 226 რეკომენდაცია, რაც წინა წლებთან შედარებით რეკორდული მაჩვენებელია. საქართველოს კონსტიტუცია და მასში განხორციელებული ცვლილებები ბრაილის შრიფტით დაიბეჭდა საკონსტიტუციო სასამართლოში. პროექტის კონსტიტუცია უსინათლოთათვის პრეზენტაცია გაიმართა. კონსტიტუცია გამოიცა ასევე აუდიო წიგნის სახით. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ როგორც ნაბეჭდი ვერსია, ასევე აუდიო ვარიანტი უსინათლოთა კავშირის წევრებს გადასცა. კონსტიტუციის აუდიო ვერსია ჩამოტვირთვის ფუნქციით საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ოფიციალურ ვებ-გვერდზეც განთავსდება და ეს არის ასევე თემა, რომელიც არ გამოგრჩება ნარატივით. ამასობაში მზიურის თავისუფალი კინოჩვენებების სივრცეში ხუთშაბათს, ანუ დღეს 20 საათსა და 40 წუთზე კანდიდა ბრედის ფილმის ნაგავ საყრელის ჩვენება გაიმართება. ფილმის შემდეგ გაიმართება დისკუსია და ვიქტორინა ნარჩენების შემცირების შესაძლებლობების შესახებ. კანდიდა ბრედის ფილმში ნაჩვენებია რეალური საფრთხე, რომელიც ჩვენს ეკოსისტემას ემუქრება. მსახიობი ჯერემი აირონსი იძიებს იმ ადგილებს, სადაც დაბინძურების დონე ძალიან მაღალია. ასევე ფილმში ბევრი ცნობილი პოლიტიკოსი თუ მეცნიერი არის წარმოდგენილი, რომლებიც ჰაერის, ოკეანისა თუ მიწის დაბინძურებაზე საუბრობენ. სოპრანო ნინო მაჩაიძე და მეცო-სოპრანოები ნინო სურგულაძე და ქეთევან ქემოკლიძე ბერლინში გალა კონცერტზე მონაწილეობისთვის ებზადებიან. გალა საღამო 26 სექტემბერს გაიმართება. ქართველების ასეთი მასშტაბური მონაწილეობა ძალიან საინტერესოა, არა მხოლოდ ქართველი, არამედ უცხოელი მსმენელისთვისაც. ცხადია, ზემოთ ჩამოთვლილი შემსრულებლები საუკეთესო საოპერო მომღერლებად მიიჩნევიან. როგორც ცნობილია, ავამე საღამოში მონაწილეობას მიიღებს გიორგი ონიანის და შედეგებზე შემდეგ კვლავ ნარატივით ვისაუბრებთ და არ გამოგრჩება ის ოვაციები, რომელიც დარწმუნებული ვარ დაფიქსირდება გალა კონცერტზე. კანადაში, კვებეკში გამართულ მუსიკალურ ფესტივალზე ახალზელანდიელი მუსიკოსი ლორდი გიორგი ქებურიას კოსტიუმით გამოვიდა. ყვითელი სამოსი, რომელიც ფესტივალის ჰედლაინერს ეცვა, ქართველმა დიზაინერმა გაზაფხული ზაფხული 2018-ის კოლექციაში წარადგინა. ეს პირველი შემთხვევა არაა, რაც ლორდის ქებურიას სამოსი აცვია, მას ცოტა ხნის წინ ბარსელონაში გამართულ კონცერტზეც ეცვა იგივე დიზაინის ცისფერი კოსტიუმი და მახსოვს განვიხილეთ კიდეც ნარატივით ეს ფაქტიც. სამწუხარო ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად, რა თქმა უნდა, საჭიროებს გვერდში დგომას და აუცილებლად გადაიქცევა პოზიტიური ინფორმაციად სოციალურ ქსელებში. ჟურნალისტ ანი მამულაშვილის დასახმარებლად ფართომასშტაბიანი კამპანია დაიწყო. ანი უკვე 5 წელია სიმსივნის უმძიმეს ფორმას მელანომას ებრძვის. ის 2013 წლიდან ექიმების დაკვირვების ქვეშა, ის არ ნებდება. დიაგნოზი ცხადია და არც დანებდება. საქართველოში დასმული დამამშვიდებელი დიაგნოზი თურქმა ექიმებმა არ დაადასტურეს. პირიქით დაფიქსირდა მეტასტაზური კერების სხვადასხვა ორგანოებზე. მკურნალობის გასაგრძელებლად ანის სოლიდური თანხა სჭირდება, რომელიც ოჯახს არ აქვს. თერაპიისთვის საჭირო 350.000 ლარის შეგროვება სწორედ მიმდინარე კამპანიის ფარგლებში მიმდინარეობს. ანგარიშის ნომერს ახლა ეკრანებზე ვხედავთ და ცხადია, აუცილებლად ვაქტიურდებით ანის დასახმარებლად, ვერთიანდებით და პოზიტიურ შედეგს ვიღებთ. საქართველოში განვითარებული მოვლენების შემდეგ გლობალურ ჯანდაცვაზე ვამახვილებთ ყურადღებას. სტუმრების ბლოკში დაგველოდეთ.
მსოფლიო ბესტსელერების ავტორი, დეტექტიური ჟანრის მწერალი აგატა კრისტი 1890 წელს 15 სექტემბერს ინგლისში დაიბადა. 1920 წელს გამოვიდა მისი პირველი ნოველა The Mysterious Affair at Styles, რითაც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მწერალი გახდა. აგატამ განათლება სახლში მიიღო და 16 წლის ასაკში საცხოვრებლად ინგლისიდან პარიზში გადავიდა, მუსიკალური განათლების მისაღებად. 1926 წელს კრისტიმ დაწერა წიგნი როჯერ აკროიდის მკვლელობა, რომელიც მოგვიანებით მკითხველისთვის ყველა დროის ერთ-ერთი ფავორიტი ნოველა გახდა. სწორედ ამ პერიოდს დაემთხვა დედის გარდაცვალება და მეუღლის ღალატი, რის შემდეგაც აგატა კრისტი გაუჩინარდა. მოგვიანებით ის ჰეროგეითის სასტუმროში იპოვეს. პირველ მეუღლესთან 12 წლიანი განშორების შემდეგ 1930 წელს აგატა პროფესორ არქეოლოგ მაქს მალოვანს გაყვაცოლად, რის შემდეგაც დაწერა კიდევ ერთი კლასიკა მის ჯეინ მარპლი. აგატა კრისტის საერთო ჯამში დაახლოებით 70 ნოველა აქვს დაწერილი და მსოფლიოს მასშტაბით მისი ნამუშევრების მილიარდობით ასლია გაყიდული. ასევე აქვს ორი დაუსრულებელი ნოველა სახელით პორტრეტი და შვილის შვილი. ის არის მწერალთა ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი ავტორი, რომლის ნამუშევრების 2 მილიარდი ასლია გამოცემული მსოფლიოს მასშტაბით. 1974 წელს აგატა უკანასკნელად გამოჩნდა წიგნის პრეზენტაციაზე მკვლელობა აღმოსავლეთ ექსპრესში. მწერალი 1976 წელს გარდაიცვალა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის პოზიცია ნარატივით ყურადსაღების საკითხების გარშემო ვამახვილებთ ყურადღებას და ვითვალისწინებთ რეკომენდაციებს. ცხადია, ნინო ბერძული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელი ხუთშაბათის გადაცემის სტუმარია. ნინო, მრავალი საინტერესო აქტივობით მახსოვს მე ცხადია, თუმცა დღეს ვამახვილებთ სწორედ ამ სამუშაო ლოკაციაზე ყურადღებას და უღრმეს მადლობას მოვახსენებთ მას მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის. რაც მთავარია, ჩვენ ვიცით თქვენი სხვადასხვა აქტივობები, როგორც უკვე აღნიშნეთ, სასარგებლო საქმიანობა, რომელზეც არაერთხელ მახვილებია ყურადღება თქვენთან ერთად თუ თქვენს გარეშე, თქვენს გარეშეც არ გამოგრჩება ხოლმე მნიშვნელოვანი ნაბიჯები, თუმცა საინტერესო ახლა შევქმნათ მაყურებლისთვის ის საინტერესო გზის პორტფოლიო, რომელიც გამოიარათ პროფესიულ გზას გულისხმობ, რამდენი ხანია რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში ხართ და რა არის თქვენთვის ღირებული არსებულ სამუშაო ლოკაციაზე? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოხარული ვარ, რომ კიდევ ერთხელ მომიწია შესაძლებლობა, რომ თქვენს გადაცემაში ვსტუმრობ და შესაძლებლობა მაქვს ვისაუბრო იმ თემაზე, რომელიც ჩემთვის ყველაზე ახლოს არის, ეს არის დედების და ბავშვების ჯანმრთელობა, ქალთა რეპროდუქციული ჯანმრთელობა. სწორედ ამ პორტფოლიოს, ამ მიმართულებას ხელმძღვანელობ იანვრის თვიდან ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონულ ოფისში. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც ჩვენ გუშინ გავამახვილებთ ყურადღება ამ ბოლო დროს აგორებული საუბრების კუთხით. ჩვენ ვიცით საკეისრო კვეთების რაოდენობის შესახებ, რომელიც არ მცირდება და რა თქმა უნდა მსოფლიო მაგალითი გვაინტერესებს ამის როგორია. ჩვენ ვისაუბრებთ სწორედ პროფესიონალთან გუშინ და მაქსიმალურად განვიხილეთ სხვადასხვა აზრიც, რა თქმა უნდა, სხვადასხვა კლინიკას მივმართეთ. აზრი არის ერთი, რომ საკეისრო კვეთა არ არის პოზიტიური მიმართულება, ცხადია, როგორც დედისთვის, ასე ბავშვისთვის, თუმცა არის საჭიროება ამის ხანდახან. ამხელა რიცხვი არ უნდა დაფიქსირდეს, ცხადია, როგორც ფიქსირდება. საქართველოს მაგალითები ჩვენ განვიხილეთ, როგორია მსოფლიო მაგალითები და როგორია ხედვა სწორედ აი ამ პრობლემა თუ შეგვიძლია დავარქვათ აღმოსაფრთხოელად მსოფლიოში. ძალიან აქტუალური თემა, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ საკეისრო კვეთა არის სიცოცხლის შემანარჩუნებელი ჩარევა, ინტერვენცია დედისთვის და ახალშობილისთვის, მაშინ, როდესაც ის არის საჭირო. თუმცა ხშირ შემთხვევაში და საქართველოს არ არის ნამდვილად გამონაკლისი, მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში საკეისრო კვეთა კეთდება ჩვენების გარეშე. სტატისტიკა ნამდვილად შემაშფოთებელი არის მსოფლიოს მასშტაბით, თუ გადავხედავთ ასე ვთქვათ მაჩვენებელს, პირველ ადგილზე საკეისრო კვეთის მაჩვენებლით, ასე ვთქვათ საშუალო მაჩვენებლით წამყვანი არის ლათინურ ამერიკის რეგიონი, შემდეგ მოდის ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონი და მესამე ადგილზე არის ევროპის რეგიონი. ლათინურ ამერიკის რეგიონში საშუალო მაჩვენებელი არის 40%, ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონში არის დაახლოებით 36%, ევროპის რეგიონში არის 25%. აქ რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია ის ფაქტები, რომ ზოგიერთ ქვეყანას ძალიან მაღალი მაჩვენებელი აქვს, საქართველოს ასე ვთქვათ არ არის გამონაკლისი ამ ქვეყნების ჩამონათვალში. რეგიონში, ჩვენს რეგიონშიც არის ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელსაც აქვს ძალიან მაღალი მაჩვენებელი და ეს ნამდვილად გამოწვევა არის. გამოწვევა არის კიდევ ერთხელ ვამბობ, ვაფიქსირებ იმ ფაქტს, იმიტომ რომ საკეისრო კვეთა კეთდება ჩვენების გარეშე. აი ამ თვალსაზრისით არის
ფაქტები უნდა გადაიდგას სამინისტროს მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც ცნობიერების ამაღლების კუთხით საზოგადოებაში. ზოგადად მინდა აღვნიშნო ის, რომ არც ერთი ინტერვენცია, ესე ვთქვათ, არ აქვს შესაძლებლობა რომ შეამციროს საკეისრო კვეთა ქვეყნის მასშტაბით. აქ არის საჭირო ძალიან მრავალმხრივი მიდგომა და ინტერვენციები, რომელიც მიმართული იქნება როგორც საზოგადოებაზე, ზოგადად საზოგადოების აზრის ჩამოყალიბებაზე. უნდა ვიცოდეთ კარგად, რატომ ირჩევენ ქალები საკეისრო კვეთას, რატომ ანიჭებენ ისინი უპირატესობას. ხო, ანუ აქ ნამდვილად გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ესე ვთქვათ, ფაქტორები შეიძლება სხვადასხვა იყოს სხვადასხვა ქვეყანაში. ამდენად მნიშვნელოვანია საქართველოში ვიცოდეთ, რატომ არის, ასე ვთქვათ, რატომ ანიჭებენ ქალები უპირატესობას საკეისრო კვეთას. ეს საჭიროება არ მოითხოვს ჯანმრთელობის პრობლემას. ეს არის პირველი ფაქტორი. და შესაბამისად ინტერვენციების ღონისძიებებიც უნდა იყოს მიმართული იქეთკენ, რომ საზოგადოებრივ აზრზე ზემოქმედება იმ თვალსაზრისით, რომ საკეისრო კვეთა, როგორც უკვე აღვნიშნე, როდესაც საჭიროა, ის არის სიცოცხლის შემანარჩუნებელი ინტერვენცია. ხოლო როდესაც ესე ვთქვათ ჩვენების გარეშე კეთდება როგორც ნებისმიერ ქირურგიულ ჩარევას საკეისრო კვეთას აქვს ძალიან ასე ვთქვათ დიდი რისკი გართულებებისა. შესაბამისად ეს შეიძლება იყოს როგორც მოკლებადიანი გართულება, ეს შესაძლებელია იყოს ასე ვთქვათ გრძელვადიანი გართულება. როგორც დედაზე ისევე ნაყოფზე. როგორც დედაზე ისევე ნაყოფზე. თუ გავითვალისწინებთ ასე ვთქვათ როდესაც საუბრობთ გრძელვადიან გართულებაზე, ეს შესაძლებელია იყოს მაგალითად ბავშვები, რომლებიც დაბადებულები არიან საკეისრო კვეთის მათ გაცილებით უფრო დიდი რისკი აქვთ ასთმის განვითარების, სხვადასხვა სუნთქვის რესპირაციული ასე ვთქვათ დაავადებების განვითარების და ასევე მიდრეკილები არიან სიმსუქნისკენ. დედის მხრივ ასევე გრძელვადიანი გართულებები შესაძლებელია იყოს ყოველი შემდგომი საკეისრო კვეთის შემდეგ ძალიან დიდი რისკი არის პლაცენტის ანუ მომყოლის ესე ვთქვათ არასწორი მდებარეობის და არასწორი მიმაგრების სისხლის დენის და ასე შემდეგ შეხორცებების განვითარების და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ გრძელვადიანი გართულება შესაძლებელია მოყოს ამ სიმსუქნე აღნიშნეთ არ შემიძლია არ გკითხოთ არის თუ არა საქართველოსთვის გამოწვევა ეს მიმართულება და როგორია მსოფლიო ტენდენცია აქაც ზოგადად ძალიან დიდი გამოწვევა არის სიმსუქნე ბავშვებშიც მათ შორის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აწარმოებს ასე ვთქვათ ზედამხედველობას დაკვირვებას და მრავალი კვლევა ტარდება სხვადასხვა ქვეყანაში სწორედ სიმსუქნის მონიტორინგის ბავშვებში და საგანგაშო ტენდენცია არის ძალიან ბევრ ქვეყანაში ევროპის რეგიონში სიმსუქნის მატების ბავშვებში ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც რისკ ფაქტორზე ვსაუბრობთ ხო ისევ დაუბრუნდები საკეისრო კვეთას ერთ-ერთი რისკ ფაქტორი შესაძლებელია იყოს გათვალისწინებული ანუ ეს უნდა იყოს ასე ვთქვათ ნაყოფის ესე ვთქვათ სიცოცხლის დასაწყისიდანვე შესაძლებელია მიდრეკილი იყოს ასე ვთქვათ რისკ ფაქტორი იყოს გარკვეული რაც უბიძგებს შემდგომში უკვე სიმსუქნის განვითარებას თუმცა ამას გარდა კიდევ სხვა გარემო ფაქტორები გვხვდება უამრავი რომელზეც მსოფლიოში მიმდინარეობს საუბარი და საქართველოშიც ცხადია და ნაბიჯებს უნდა აუყვეთ და ფეხთასვლას და აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ ეს პრობლემა განსაკუთრებით საინტერესოა თქვენი აზრი ბავშვისა და კომპიუტერის დამოკიდებულებასთან სწორედ ამას ასახელებენ 24 საათიან რეჟიმს არა მხოლოდ კომპიუტერთან ურთიერთობის და უსარგებლოდ გამოყენების თქვათ კომპიუტერისა ბავშვის მიერ და ერთ-ერთი რისკ ფაქტორი სწორედ სიმსუქნის გამიტანება ჯდომა ზოგადად ჯდომითი და სწორედ ეს ჯდომითი ქცევა განაპირობებს ძალიან ხშირად სწორედ და არა საკმარისი ფიზიკური აქტივობა სიმსუქნისკენ მიდრეკილებას. ჯანსაღი კვება ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი. ამიტომ დასაწყისიდანვე ბავშვს უნდა ჩაუნერგოთ და რა თქმა უნდა მშობელი არის მაგალითი ყოველთვის ბავშვისთვის. ამიტომ ჩვენი ქცევა ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ბავშვის. როგორია ნინო ბერძულის ჯანსაღი ცხოვრების წესი ვიზუალით ჩვენ ხვდებით რომ ნამდვილად იცავს სხვადასხვა მიმართულებას, თუმცა გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე ვერ ხვდები როგორ ახერხებთ. ეს ჩემთვისაც მაგალითი იქნება. სხვათა შორის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ როდესაც საქართველოში ვიყავი, გამომდინარე იქედან რომ ძალიან გადატვირთული რეჟიმი მქონდა. ეხლა ძალიან გადატვირთული რეჟიმი მაქვს სხვათა შორის, იმიტომ რომ ძალიან მიწევს ბევრ ქვეყანაში მოგზაურობა, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ ფეხით ვიარო სამსახურში დილით. ეს არის დაახლოებით 9 საათიანი მანძილი სახლიდან სამსახურამდე. ანუ ეს არის სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ყველა ის შესაძლებლობა ფეხით სიარულის ვარჯიშის თუ კი ეს ფეხიციარულის დროს მწველი ადამიანები თუ ხვდებიან ნინო ქუჩაში ჩვენ ვიცით 1 მაისიდან რეგულაციები დაწესდა თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით რამდენად გაამართლა თქვენი გადმოსახედიდან და როგორია მსოფლიო მაგალითები თამბაქოსთან ბრძოლის მიმართულებით
ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ინტერვენცია, მნიშვნელოვანი ღონისძიება, რაც გატარდა საქართველოში. მე ვილოცავ ჩვენს ქვეყანას, რომ საბოლოო ჩამში, ასე ვთქვათ, საქართველო გათავისუფლდა თამბაქოს კვამლისაგან, თუმცა ჯერ ნამდვილად ნაადრევია ამაზე საუბარი. წინასწარი, ასე ვთქვათ, შედეგები არის ძალიან შთამბეჭდავი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასე გაგრძელდება. ადმინისტრირება ამ კანონის, ასე ვთქვათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოგეხსენებათ, აღარ დავიწყებ, ასე ვთქვათ, დეტალებში ჩაღრმავებას იმ ფაქტთან დაკავშირებით, თუ რაოდენ ასე ვთქვათ, ზეგავლენას, ცუდ ზეგავლენას ახდენს თამბაქო, ისევ დაუბრუნდები ქალებზე და ბავშვებზე და განსაკუთრებით ორსულ ქალებზე, თუნდაც მეორადი თამბაქოს კვამლი, რომელიც ძალიან ბევრი ასე ვთქვათ რისკების შემცველი არის ორსული ქალისთვის, იწვევს ნაადრევშობიარობას, იწვევს ასე ვთქვათ დღენაკული ახალშობილის დაბადებას, მცირეწონიანი ბავშვის დაბადებას, არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკის ფაქტორი ახალშობილთა უეცარი გარდაცვალების, ასე ვთქვათ sudden infant death syndrome-ს რომ ეძახიან. ამიტომ ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ საქართველოში ეს ასე ვთქვათ კანონი იქნა მიღებული და ადმინისტრირება შესაბამისად ხდება და პირველი ნაბიჯები არის ნამდვილად ძალიან წარმატებული. თუმცა ძალიან მხიზლად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ თამბაქოს ინდუსტრია არის ძალიან კრეატიული. ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის თამბაქოს პროდუქტების, ასე ვთქვათ, მარკეტინგი ხდება, რომელიც მოდური ხდება ძალიან ხშირ შემთხვევაში, განსაკუთრებით ქალბატონებში და ასოცირდება, ასე ვთქვათ, თავისუფლებასთან, სილამაზესთან, სილაღესთან, რაც არის ძალიან მცდარი. ამიტომ ძალიან მხიზლად უნდა ვიყოთ და განსაკუთრებით მედიის ჩართულობა არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თამბაქოს საწინააღმდეგო კამპანია ვაწარმოებთ. ჩვენც არ ვეშურებთ ძალებს, ცხადია, სხვადასხვა აქტუალური საკითხის განხილვისთვის და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის. ნინო ბერძულის მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოტივირებულებით ვართ დღეს სამსახურამდე ვიაროთ ფეხით და არა მხოლოდ და შეიძლება ქუჩაში არ შეგვხვდეს დემოტივაცია, ვითარებები, რაც ვთქვათ უკავშირდება თამბაქოს მოწევას. რა არის თქვენი მიმდინარე პროექტები ახლა და აქტუალური საკითხები, რომლის ანონსით შეგვიძლია დღევანდელ ნარატივში გავაკეთოთ და შემდეგ მორიგად შევხვდეთ ერთმანეთს კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. მე ძალიან მიხარია, რომ მომიწია საქართველოში, ასე ვთქვათ, ჩამოსვლა. ჩემი სამუშაო ადგილი დღეის მდგომარეობით არის კოპენჰაგენი, ჯანდაცვის ორგანიზაციის რეგიონული ოფისი, შესაბამისად მთელი, ასე ვთქვათ, ევროპის რეგიონის მასშტაბით მიწევს მუშაობა და როგორც აღნიშნე, ეს პორტფოლიო არის დედა ბავშვთა ჯანმრთელობა, რეპროდუქციული ჯანმრთელობა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგია, დოკუმენტი, რომელიც იქნა ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ მიღებული და 50-მა წევრმა ქვეყანამ ევროპის რეგიონის დაადასტურა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია ევროპის რეგიონისთვის. ეს არის რეპროდუქციული, სქესობრივი და რეპროდუქციული ჯანმრთელობის სტრატეგიის დოკუმენტი ევროპის რეგიონისთვის, რომელიც მიღებული იქნა 2017 წელს და შესაბამისად დღეისათვის ჩემი მთავარი ამოცანა არის ის, რომ მოხდეს ამ სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის იმპლემენტაცია ევროპის რეგიონის ყველა ქვეყანაში. მოგეხსენებათ, რეპროდუქციული ჯანმრთელობა არის ძალიან ფართო სპექტრი, მოიცავს როგორც დედების და ასე ვთქვათ, ახალშობილის ჯანმრთელობას, ასევე ძალიან ბევრ მიმართულებას, მათ შორის როგორიც არის უნაყოფობა, რომელიც ძალიან დიდი პრობლემა არის და მზარდი პრობლემა არის ევროპის რეგიონში, ევროპის რეგიონშიც. სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ოჯახის დაგეგმა, არასასურველი ორსულობის თავიდან აცილება, უსაფრთხო აბორტი და ასე შემდეგ. ეს არის უამრავი პრობლემა იბადება. ეს არის ის დიდი პორტფოლიო, ასე ვთქვათ, რეპროდუქციული ჯანმრთელობის, რომლის განხორციელებას, ასე ვთქვათ, ეფექტური ინტერვენციების და მტკიცებულებებზე დაფუძნებული ინტერვენციების იმპლემენტაცია უნდა მოვახდინოთ ევროპის რეგიონის ყველა ქვეყანაში. შესაბამისად, ეს გამოცდილება, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში დაგროვილი არის წარმატებით განხორციელების გარკვეული მიმართულებების, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ამ წარმატებების, ასე ვთქვათ, გაზიარება ქვეყნებს შორის. სწორედ ამ, ასე ვთქვათ, მიმართულებას ვემსახურები მე. მე კი სწორედ სატელევიზიო პლატფორმას ვთავაზობ ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციის გაზიარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვანი დიალოგისთვის, რომელიც აღნიშნეთ და შედეგების, რა თქმა უნდა, კვლავ ისევ ქალების ნარატივში განხილვას დაველოდები. თუ კომფორტულად იგრძენთ, მორიგად ჩვენთან გაგრძელეთ. რა თქმა უნდა, ნინო ბერძული. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნინო ბერძული, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წარმომადგენელი, სხვადასხვა რეგალიებით, რომელიც არაერთის გაგვიხილავს და კიდევ ვაპირებთ, რომ გამიხილოთ იმ მნიშვნელოვანი პროექტების ხარჯზე და ფონზე, რომელიც კიდევ გველოდება მასთან ერთად განსახილველად. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ.
უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ კომპანია Hanson Robotics-ის მიერ შექმნილ ჰუმანოიდ რობოტ სოფიას, რომელიც ღია მმართველობის პარტნიორობის მეხუთე გლობალურ სამიტში მონაწილეობისთვის საქართველოში ჩამოიტანეს, არაერთი კრიტიკოსი ყავს, ესეც უნდა აღინიშნოს აუცილებლად. ერთ-ერთია Facebook-ის ხელოვნური ინტელექტის კვლევის ხელმძღვანელი იან ლეკუნი, ის მიიჩნევს, რომ მთელი ეს ამბავი სრული სისულელია და სოფია იმდენადაა ხელოვნური ინტელექტი, რამდენადაც ჯადოსნური ხრიკი შეიძლება იყოს ნამდვილი ჯადოქრობა. ამის შესახებ მან რამდენიმე თვის წინ Twitter-ზე დაწერა. იანვარში სოფიამ უპასუხა ლეკუნის კრიტიკას, რომ მას ეს კომენტარი ეწყინა, ახალი გამოცდილებებით სწავლას ცდილობს და თავს არ იკატუნებს. რაზეც ხელოვნური ინტელექტის მკვლევარმა დაწერა, რომ ეს ძალიან სასაცილო იქნებოდა იმ ფაქტს, რომ არ ააშკარავებდეს, რომ ეს დაწერა ადამიანმა, რომელიც თავს იკატუნებს, რომ თითქოს რობოტია. მისი თქმით, ბევრი ადამიანი მოტყუდა, რომ ამ მექანიკურად დახვეწილ რობოტს შესაძლებელია ჰქონდეს გრძნობები და მოსაზრებები, მაშინ როცა სინამდვილეში იგი ჩვეულებრივი თოჯინაა. ლეკუნს ხელოვნური ინტელექტის არაერთი მკვლევარი და ჟურნალისტი ეთანხმება, რომლებიც ცდილობენ დაანახონ საზოგადოებას, რომ რობოტი არც ისეთი დახვეწილია, როგორადაც შემქმნელები წარმოაჩენენ. გასულ ნოემბერს ჟურნალ The Verge-მა სოფიას ერთ-ერთ შემქმნელს, Ben Goertzels, რობოტის რეალურ შესაძლებლობებსა და მის წარმოდგენას შორის არსებულ განსხვავებებზე კითხვა დაუსვა. მან უპასუხა, რომ სოფიას ასე წარმოჩენა ადამიანებში ხელოვნური ინტელექტის პროგრესის რწმენას ახალისებს და კომპანიას ცნობადობას მატებს. თუმცა დამეთანხმებით ალბათ სოფია ძალიან ბევრმა გავიცანით selfie-ს დროს არაჩვეულებრივად იღიმება და საინტერესო კითხვებზე საინტერესო პასუხსაც გვცემს. კრიტიკოსებს მთლიანობაში არ დავეთანხმებით, თუმცა გასათვალისწინებელია მათი აზრიც ცხადია. ანა ვინტური მოდის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და მნიშვნელოვანი პიროვნებაა, რომლის შესაძლებლობებიც ამ მიმართულებით წარმოუდგენელ მრავალფეროვანია, აქაც უნდა დამეთანხმოთ, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ამერიკული Vogue-ის მთავარ რედაქტორს სხვა დაფარული უნარებიც აქვს. ცოტა ხნის წინ გამომცემლობის და Nike-ის თანამშრომლობა ოფიციალურად დადასტურდა. ერთობლივი კამპანიის მიზანი Air Jordan-ის სპორტული ფეხსაცმლის რეკლამირებაა. თანამშრომლობის ფარგლებში უკვე გავრცელდა ანა ვინტურის მონაწილეობით გადაღებული სარეკლამო ვიდეო რგოლიც, რომლის ნახვის საშუალება გვეძლევა ცხადია ქალების ნარატივის სერიალშიც. ამერიკული კოსმეტიკისა და პარფიუმერიის მწარმოებელი კომპანია Revlon-ის გლობალურ მედია ტენდერში Initiative-მა გაიმარჯვა, მანამდე კი კომპანიის მომსახურეობას Mediacom-ი ახორციელებდა, როგორც სააგენტო ADG წერს, Revlon-მა საკუთარი მედია ბიუჯეტი Initiative-ს გადასცა. ამავე სააგენტოს ინფორმაციით, კომპანია Mediacom-ს, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკაში Revlon-ის სარეკლამო პორტფელს ბოლო 7 წლის განმავლობაში მართავდა, უარი განაცხადა ტენდერში მონაწილეობაზე. გასული წლის ფინანსური ანგარიშის თანახმად, Revlon-ის სარეკლამო ბიუჯეტმა $500 მილიონი შეადგინა. Revlon-ი დღეისთვის მსოფლიოს 100 ქვეყანაშია წარმოდგენილი, ვიცით და საკმაოდ წარმატებით მოღვაწეობს სხვადასხვა ქვეყანაში. კომპიუტერული მეცნიერებების, რობოტებისა და ხელოვნური ინტელექტის საკვლევად Facebook-მა მსოფლიოს 5 წამყვანი უნივერსიტეტიდან პროფესორები დაიქირავა. Bloomberg-ის ინფორმაციით, კომპანია მათ პიტსბურგის, ლონდონის, სიეტლისა და მენლო პარკის კვლევით ცენტრებში დაასაქმებს. პროფესორები ვაშინგტონის, კორნეგი მელონის, ოქსფორდისა და ბერკლის უნივერსიტეტებიდან არიან, როგორც კომპანიის ხელოვნური ინტელექტის განყოფილების მეცნიერმა იან ლეკუნმა განაცხადა, კომპანიისთვის მნიშვნელოვანია ახალგაზრდა მეცნიერებითა და ინჟინერებით დაკომპლექტება. Facebook-ის მკვლევარებმა ახლახან შექმნეს ხელოვნური ინტელექტის პროგრამაც, რომელსაც სახლში დაკარგული ნივთების პოვნა შეუძლია, ასევე კომპანიამ წარმოადგინა თვითბალანსირებადი რობოტიც. მარკ ცუკერბერგის თქმით, ხელოვნურ ინტელექტს უნდა ჰქონდეს განვითარების რესურსი, უნდა შეეძლოს დაეხმაროს პოლიციასა და მსგავსი ტიპის სისტემებს, თუმცა რობოტების შესაძლებლობების ამჟამინდელი ლიმიტი არის ძალიან დაბალი. კვლავ არ წყდება ცხადია სოფიაზე საუბარი და სხვადასხვა რობოტის შექმნაზე მუშაობა. ჩვენც ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში და განვიხილავთ თითოეულ შედეგს და ბენეფიტს. ევროპულმა კომისიამ Google რეკორდული თანხით 4.3 მილიარდი ევროთი დააჯარიმა. კომისიის მტკიცებით Google არალეგალურად იყენებდა Android-ის ოპერატიულ სისტემებს ბაზარზე თავისი დომინანტობის განსამტკიცებლად. ევროპულმა კომისიამ Google-ს 90 დღე მისცა, რათა შეცვალოს თავისი ბიზნეს მოდელი და მსგავსი რამ აღარ დაუშვას. წინააღმდეგ შემთხვევაში კომპანიას დამატებითი ჯარიმები დაუწესდება. კერძოდ, თუ კი Google არ შეცვლის არსებულ პრაქტიკას, მას დამატებით ყოველდღიური საშუალო შემოსავლის 5%-ის გადახდა მოუწევს ჯარიმის სახით. Google აპირებს, რომ გადაწყვეტილება გაასაჩივროს. იმ შემთხვევაში, თუ კომპანიას ჯარიმის გადახდას მაინც დააკისრებენ, Google საურავს მარტივად გადაიხდის, რადგან 2018 წლის მარტში მისი რეზერვების საერთო მოცულობამ $103 მილიარდ გადააჭარბა კიდეც. ჩოგბურთის ისტორიაში სერენა უილიამსის მნიშვნელოვანი ფიგურაა, რომელმაც სახელი არაერთი წარმოუდგენელი გამარჯვებით და რეკორდული მაჩვენებლებით დაიმკვიდრა, ვიცით, თუმცა ახლა გარდა იმისა, რომ სერენა ჩვენი დროის ერთ-ერთი საუკეთესო სპორტსმენია, ის უკვე დედაც გახდა. ჩოგბურთელი ამ წოდებას განსაკუთრებული ყურადღებით და სიფრთხილით ეკიდება. ეს დამოკიდებულება გატორეიდის ახალ სარეკლამო ვიდეო რგოლშიც კარგად ჩანს, რომელიც კომპანიამ სააგენტო TWBA-ის დახმარებით მოამზადა და სწორედ ამ ვიდეო რგოლის ყურების საშუალება გვეძლევა ქალების ნარატივის სერიალში.
ყველასთვის ცნობილი კოსმეტიკური ხაზის იდეის ავტორი კაილი ჯენერი Forbes-მა ყველაზე მდიდარ ახალგაზრდა ქალ ბიზნესმენად დაასახელა. ამის შესახებ ქალების ნარატივის მაყურებელმა უკვე იცის, თუმცა დღეს გადავწყვიტეთ მოგიყვეთ თუ როგორი იყო 20 წლის ჯენერის გზა კოსმეტიკის ინდუსტრიაში. ანუკა ჯოხაძემ გადაავლო თვალი კაილი ჯენერის ცხოვრებას და ახლა ჩვენთვისაც რა თქმა უნდა იქნება ხელმისაწვდომი. I think I struggled for a minute. ყოველთვის ვეძებდი იდეას, რომ ჩემით რაიმე გამეკეთებინა, მაგრამ არ ვიცოდი რა იქნებოდა ეს. მაინტერესებდა კოსმეტიკა, თუმცა არ ვიცოდი ჩემი საქმისგან სიამოვნებას მივიღებდი თუ არა. მე კაილი ჯენერი ვარ, კაილი კოსმეტიკის მფლობელი. 3 წელიწადში 900 მილიონი ამერიკული დოლარი ეს ის თანხაა, რომლის გამომუშავებაც ყველაზე ახალგაზრდა ქალმა მილიარდერმა კაილი ჯენერმა თავისი კოსმეტიკური ხაზის საშუალებით შეძლო. ჯენერმა საქმიანობა 2 წლის წინ ტუჩსაცხების ხაზით დაიწყო, საიდანაც 2017 წელს 330 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავალი მიიღო. ახალგაზრდა ბიზნესმენი კოსმეტიკური ბრენდის 100%-ის მფლობელია. ბიზნესის დაწყებიდან მალევე მან პროდუქციის ასორტიმენტის გაფართოებაც შეძლო და მომხმარებლებს ტუჩსაცხთან ერთად სხვა კოსმეტიკური საშუალებებით შესთავაზა. ბიზნესთან ერთად კაილი ჯენერი აქტიურადაა ჩართული ისეთი ცნობილი კომპანიების სარეკლამო კამპანიებში, როგორიც ამაგალითად Puma. Forbes-ის გათვლებით, თუ ბრენდი მსგავსი ტემპით გააგრძელებს საერთაშორისო ბაზარზე ოპერირებას, შესაძლოა ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერი ბიზნესმენის წოდებაც მოიპოვოს. ჯენერის საუკეთესო მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება სოციალური ქსელით შენი კომპანია წარმატებულად და მარტივად მართო. შეიძლება ითქვას, მისი ბიზნესი სწორედ აპლიკაცია Instagram-დან დაიწყო, სადაც ყოველდღიურად მისი მონაწილეობით სხვადასხვა ვიდეო გაკვეთილები იდება. მისი საშუალებით ჯენერი აუდიტორიას პროფესიონალური მაკიაჟის გაკეთებას ასწავლის. გამომწერთა რიცხვი კი ყოველდღიურად იზრდება და ამ ეტაპზე 100 მილიონს უდოლდება. კაილი მოდის ტენდენციებს აქტიურად ადევნებს თვალს შესაბამისად ჯენერს არც ქართველი დიზაინერის გიორგი ქებურიას სათვალეები გამორჩენია. სირთულეები ბიზნესის თანმდევია შესაბამისად არც კაილი ჯენერი ყოფილა გამონაკლისი. იმის მიუხედავად, რომ კომპანიამ თავის პროდუქციას 30 ახალი პროდუქტი შემატა, 2017 წელს შემოსავლები მხოლოდ 7%-ით გაიზარდა. შემცირდა ტუჩსაცხებიდან მიღებული თანხაც, თუმცა სწორედ წარმართული PR კამპანიის შედეგად კაილი კოსმეტიქსის პროდუქციაზე მოთხოვნა 2018 წლის პირველ ნახევარში განსაკუთრებულად გაიზარდა. კაილი კოსმეტიქსმა ჯენერს 230 მილიონი ლარის სუფთა მოგება მოუტანა. მოგებასთან ერთად კი ტიტული, რომელიც ბილ გეიტსა და მარკ ცუკერბერგს ეკუთვნოდათ, როგორც ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერებს შესაძლოა მომავალში კაილი ჯენერმა გადაიბაროს. დიდი მადლობა ანუკას საინტერესო სიუჟეტისთვის და გამომძიებელ ჟურნალისტთა გაერთიანება და 2 წლის იუბილე, რაც მთავარია, საინტერესო სამუშაო პროცესი და შედეგი, რომელიც ორგანიზაციის დამფუძნებელთან ერთად უნდა განვიხილოთ. ნინო ბაქრაძე iFact-ის დამფუძნებელი ნარატივით ხუთშაბათის გადაცემაში. მოგესალმებით ნინო, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ცხადია ჩვენ ვიცით, რომ თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი არის ჟურნალისტიკა, თანაც გამომძიებელი ჟურნალისტების ნაკლებობა გვაქვს, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში, დეფიციტზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა 20 წლის იუბილეის გათვალისწინებით უნდა დავიწყოთ სწორედ iFact-ზე საუბრით, რომელსაც საკუთარ შვილს უწოდებთ. პირველ შვილს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ნინო. რატომ გადაწყვეტეთ iFact-ის დაფუძნება? ესე იგი, მე და ჩემი მეგობარი, ვინც iFact-ით დავაფუძნეთ ერთად, სწავლობდით ჯიპაში ჟურნალისტიკის სკოლაში. დავამთავრეთ 2014 წელს მაგისტრატურის პროგრამა და შემდეგ ვმუშაობდით ორივე საერთაშორისო გამომძიებელ ჟურნალისტთა საერთაშორისო ქსელისთვის, რომელსაც საკმაოდ საშიში სახელი აქვს და ეწოდება ორგანიზებული კრიმინალისა და კორუფციის კვლევის პროექტი. და იქიდან წამოვიდა შემდეგ იდეა, რომ აი საქართველოშიც ადგილობრივად დაგვეფუძნებინა ორგანიზაცია, რომელიც ორიენტირებული იქნებოდა საგამოძიებო ჟურნალისტიკაზე და ვიზუალური მასალის შექმნაზე. ასე შეიქმნა iFact 2019 წლის ივლისში. ამაგრებს არაჩვეულებრივ პოზიციას. კი, თავიდან ვიყავით 3 და დღეს ვართ 9 და ეს არის 2 წლიანი მუშაობის შედეგი, ანუ გავიზარდეთ თითქმის 3-ჯერ. რა მნიშვნელოვანი პროექტები ნინო, რომელიც გახსენდებათ ამ 2 წლის განმავლობაში? ხო, აი ჩვენ ძალიან ბევრი თემა გვქონდა ისეთი, რასაც მე სხვა მედია საშუალებები აქტიურად აშუქებდნენ. ეხლაც ბოლოს იყო დიმიტრი ქუნციშვილისა და ეკასისაურის ნათისაური კავშირების შესახებ.
შესახებ, ეკონომიკის სამინისტროს მაღალჩინოსნების ნათესაური კავშირებისა და ბიუჯეტის გამოყენების შესახებ, რასაც მე ყველა მედია აშუქებს. იყო, ვთქვათ, ლენტეხში, რაც ჩემთვის ყველაზე წარმატებული პროექტი იყო. ეს იყო ლენტეხში, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მთავრობაში, იყო ერთი დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომლის დედაც იმარჯვებდა ტენდერებში. და შემდეგ ეს კაცი დედის მიერ შესრულებულ სამუშაოებს ამოწმებდა ხოლმე და ანუ აშკარა ინტერესთა კონფლიქტი იყო და შემდეგ ჩვენი მასალა რომ გავიდა და გამოვაქვეყნეთ ეს ადამიანი გაათავისუფლეს სამსახურიდან. ჩემი მიზანი არის და ჩვენი ყველას ვინც აი ფაქტში ვართ რომ ადგილობრივ ანუ აი ამ რეგიონებში სადაც სიტუაცია ძალიან მიშვებული არის და მედია საშუალებები ნაკლებად არიან ან თუ არიან საგამოძიებო ჟურნალისტიკაზე ფოკუსირებული ისინი არ არიან და უფრო ახალ ამბებს ან ადგილობრივ ნიუსებს აშუქებენ. გვინდა რომ ჩვენ რეგიონებში უფრო აქტიურად ვიმუშაოთ და დააბალანსოთ ვითარება, რომ არ იყოს უზუსტობა. დიახ, დავაბალანსოთ, არა, უფრო ადგილობრივ თვითმმართველობას ვაგრძნობინოთ, რომ ისინი ამ სივრცეში მარტო არ არიან და მათ ვიღაცა უყურებს. ეს ერთგვარი мотиваციაც არის. კი, მათთვის არის, მე მგონი мотиваცია მათთვისაც, იმიტომ რომ ასე შეიძლება სიტუაცია უფრო შეიცვალოს უკეთესობისკენ, ვიდრე საერთოდ უკონტროლო სივრცეში არსებობს. როცა არც კონკურენცია არსებობს ერთი და მეორე არც მონიტორინგის საშუალებები არსებობს და იცი რომ აი რასაც გინდა იმას გააკეთებ და არავინ პასუხს ამისთვის არ მოგთხოვს. ეს არის ჩვენი სამომავლო გეგმა. ნინო, თავიდანვე იცოდით რომ საგამოძიებო ჟურნალისტიკით დაინტერესდებოდით ეს მიმართულება ერთში? კი, მინდოდა მაგალითად ჟურნალისტობა მინდოდა მეხუთე კლასიდან, რაც მახსოვს, რომ აი ცნობიერებაში რაც მაქვს გაცნობიერებული ვიც, რომ მეხუთე კლასიდან მინდოდა ჟურნალისტობა, მე ჩავაბარე ჟურნალისტიკაზე, მე ან სულ მაინტერესებდა ეს დეტალები და სიღრმისეული რაღაც კვლევა და სულ რაღაცებს ვიქექებოდი მთელი ცხოვრება და სულ რაღაც დოკუმენტები რო არ მქონდეს ასე რომ ვთქვათ შესასწავლი ისე არ შემიძლია რომ ვიარსებო მაგის გარეშე და ამიტომ ჯიპაში რომ მივედი, ერთი ძალიან კარგი ამერიკელი ლექტორი მყავდა, რომელმაც შემომთავაზა, რომ აი მოდი ეს ზედაპირული მასალები კი არ გააკეთო, მოდი უფრო სიღრმისეულად ჩავიდეთ რაღაცეებში და მე მოგეხმარები. ძირით დაინტერესდიო. ხო. და ეს ადამიანი დღესაც ჩვენთან არის, აი ფაქტში ჩვენი მრჩეველი არის, ყველა საკითხში გვეხმარება, ერთადერთი კაცია, რომელიც აი ფაქტთან ასოცირდება. გოგოსთან ერთად 9 ვართ სულ ქალები, ყველანი ჯიპას კურსდამთავრებულები ვართ და რა ვიცი, აი წარმატებით მიმდინარეობს სამუშაო პროცესი 2 წლის განმავლობაში, ეს არის თავი. კი, წარმატებით, იმიტომ რომ აი ნელ-ნელა არ არის ჩვენს მედია ბაზარზე თავის დამკვიდრება მარტივი და ჩვენ თვლით, რომ საკმაოდ დიდ წარმატებას მივაღწიეთ ამ 2 წლის მანძილზე, რადგან სხვა მედია საშუალებები აი ფაქტს მიიჩნევენ როგორც სანდო წყაროს და ჩვენი მასალების გაზიარება და გამოქვეყნების მათ არ ეშინიათ, ანუ იციან, რომ ჩვენ ვამოწმებთ ყველაფერს, სანამ მასალა ჩვენთან დაიდება, ანუ გადის სპეციალურ შემოწმებაზე ცალკე თანამშრომელი ყავს, რომელიც მხოლოდ ამაზე არის ორიენტირებული, რომ ჩვენი მოპოვებული ფაქტები და დოკუმენტები შეამოწმოს და ეს საკმაოდ დიდი მიღწევაა ჩვენ თვლით. და ბევრ ფაქტზე თქვით სწორედ ასე თითის დადებით აი ესეაო და იყო უტყუარი 100%-იანი. და ამიტომ აი ძალიან მნიშვნელოვანი. ნინო, ძალიან მაინტერესებს საგამოძიებო ჟურნალისტიკა რატომ არის დეფიციტში არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში. არ არის მოთხოვნადი პროფესია, არის რთული და სწორედ ეს არის ამის მიზეზი, თუ არის მაინც მოთხოვნადი? არა, მოთხოვნადი არის, მაგრამ აი ჟურნალისტებისთვის რთულია. ეს არის 24 საათიანი სამუშაო, არა იმ ტიპის როგორ თქვათ ახალი ამბების ჟურნალისტები ეწევიან, არამედ აი ტვინი არის ჩართული 24 საათის მანძილზე, რაც საკმაოდ რთულია და პარალელურად კონცენტრირებულია რაღაც კონკრეტულ საკითხზე 24 საათი. საკითხზე, მაგალითად მე მიმუშავია 2 წელი ერთ სტატიაზე, რაც ძალიან რთულია, აი ემოციურად ძალიან ღლის ეს ერთი და იგივე ამბავი რო გესმის 2 წლის მანძილზე ყოველ დღე. და სიღრმისეულად უნდა განიხილო ყველა დეტალი. მქონია სტატია, რომელიც 30 გვერდი ყოფილა და ვიცოდი, რომ იმას არ
არავინ არ წაიკითხავდა. მეორე გამოწვევა როგორ უნდა წააკითხო ადამიანებს ეს შენი 30 გვერდიანი სტატია, სადაც უამრავი დეტალი არის, უამრავი სახელი, გეოგრაფიული ადგილების სახელები, ადამიანების სახელები, ფულის მოპარვა, მკვლელობები, რაღაცები და აი ამის გამარტივება, ანუ იმდენად მარტივად გადმოცემა, რომ სხვებმაც გაიგონ ის, რასაც შენ 2 წელი იკვლევდი, არის ურთულესი. ამიტომაც და კიდევ იმიტომ არა ყავს ბევრი გამომძიებელი ჟურნალისტი, რომ საგამოძიებო ჟურნალისტიკა სჭირდება ძალიან დიდი მოთმინება უნდა გქონდეს, უნდა გქონდეს, ანუ ობიექტურობა სრული, რამდენადაც ეს შესაძლებელია, კი ამბობენ, რომ ობიექტურობა არ არსებობს, მაგრამ აი რამდენადაც შესაძლებელია, რომ განდგე ყველა მოცემულობიდან, იმდენად უნდა შეძლო ეს. და კიდევ აი ძალიან დიდი შრომა, იმიტომ რომ შეიძლება 10,000 ფურცელის წაკითხვა მოგიწიოს და იქედან არაფერი არ გამოვიდეს საერთოდ. და 9 არაჩვეულებრივი თანამშრომელი სწორედ ასეთ რეჟიმში მუშაობდა დრო რჩებათ ჯანსაღი ცხოვრების წესისთვისაც, ოჯახებისთვისაც, რაც მნიშვნელოვანია და აი ფაქტის წარმატებისთვისაც. კი ბატონო, რა არის თქვენი ის საკითხი, ინტერესის სფერო, რომელზეც ახლა მუშაობთ? თუ შეგვიძლია უბრალოდ სფეროზე ვისაუბროთ, არ დავასახელოთ ცხადია დეტალები. რა თქმა უნდა, თემებზე ჩვენ არ ვსაუბრობთ, რაზეც მუშაობთ, მაგრამ სფეროები არის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებიც არ განხორციელდა, ან ცუდად განხორციელდა და რეგიონებში. კიდევ არის კულტურის მიმართულებით, ან კინოცენტრზე გვქონდა მასალა და ეხლა გვექნება კიდევ ერთ-ერთ კულტურულ დაწესებულებაზე. ველოდებით მნიშვნელოვანი ინფორმაციას. კიდევ არის ანუ საგამოძიებო სტრუქტურების მუშაობის ხარისხზე. და კიდევ არის урბანული საკითხები, რომლებიც ჩვენ ქალაქს ძალიან აწუხებს და ნამდვილად და არაერთხელ ყოფილა ჩვენი განხილვის ან ფოკუსში ყავს ეგ საკითხი, რომ ველოდები მნიშვნელოვან და ღირებულ ინფორმაციას, შემდეგ ვშლით თემას ქალების ნარატივში ცხადია თქვენთან ერთადაც, მე მხოლოდ ერთი სტუმრობით ვერ შემოვიფარგლებით თქვენთან, ნინო ველოდებით კვლავ ცხადია და ბოლოს აუცილებლად უნდა გითხოთ, როგორ ხვდებით 2 წლის იუბილეს აი ფაქტში. ხვალ გვაქვს ესე იგი საღამოს 6 საათზე 2 წლის იუბილე, ველოდებით ყველას, მათ შორის თქვენს და ყველა დაინტერესებულ ადამიანს, ვისაც უნდა მეტი გაიგოს აი ფაქტზე, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ხშირად აქვთ კითხვა, რომ აი როგორ პოულობთ რაღაცას და მე როგორ აკეთებთ, თქვათ, ან ვიზუალურად, ან ტექსტში როგორ სამთ. ამაზე ხვალ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრებთ. კიდევ გვინდა ძალიან, რომ ბევრი ხალხი მოვიდეს და მათი აზრი დააფიქსირონ, როგორი უნდათ, რომ აი ფაქტი იყოს სამომავლოდ, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის აუდიტორია, რომლისთვისაც ვმუშაობთ და მათი აზრი და მათი შენიშვნები, ან რა ვერ გავაკეთეთ სწორად, რა გავაკეთეთ სწორად, რომ სამომავლოდ ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ და უკეთესი პროდუქტი 10 წლის იუბილეს და 15 და 20 წლის იუბილეს ერთად გადავიხადოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა ნინო ბაქრაძეს იმ სამუშაო პროცესისთვის, რომელიც წარმართა 2 წლის განმავლობაში და რა გეგმებიც აქვს სამომავლოდ, მის არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად და დიდი მადლობა მობრძანებისთვის, აი ფაქტის დამფუძნებელი ჟურნალისტი, საგამოძიებო მიმართულებით ჟურნალისტი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხებით, საინტერესო ხუთშაბათს გისურვებთ. ხვალამდე.